მანამდე სანამ ეს ბიზნესმოვიდა სათავეში, კარგად იყო მანამდე, კარგ მეგობრულადაც იყო სულ. და რომ მე როდესაც თევშები დავდგიდე რომ გაიგო რომ ოცნებისკენ ვიყავით უკვე, შემდეგ აირიამ მდგომარეობა სულ მიძახო და რატომ აძლევთ ბიზნესს. იმ დღესაც არჩევნები იყო ჩატარებული, სტადიონზეც არ შემიშვა, მიყვი რა მარტო ჩვენო ოცნებისიო ნარტიან ნაციონალურ მოძრაობის ხალხი ვიკრიბებითო. ქუთაისთან მოვედი, ჩვენ რა მოხდა მთხარი? გათვარიელებდი ვინ ვიყავით? ქუთაის წასული და ვინ არაო? კიო გათვარიელებ და ვი როდესაც მოხვალ ხვალ სკოლაშიო, გააქცე პასუხთა რაზე უნდა გამცე პასუხთა და ქუთაისში რო ვიყავი აქციაზე, მაგიტო გააქცე. მე და დედაჩემიო. ანუ დირექტორი. დიახ. ბატონი ბიძინა იმანიშვილი რო ჩამობძანდა ვანში, ჩემ შვილიშვილთან ერთად ვიყავით ვანში რო იყო შეხვედრა. იმ დღიდან რო გაიგე, რომ მე ოცნების მომხრე ვიყავი, ბოშებს ჰქონდა ერთმანეთში კომპლექტი, რომ მე ბებიაშენი რატო არის ოცნების მომხრე. მე შემდეგ ბოში გავიდა სტადიონზე. იქ სტადიონზე გავიდა და მივიდა ლერიმ და უთხრა, რომ მე სტადიონი მოგწონს ახლავო? ჩემი შვილიშვილი რა თამაშობდა, რადგან მე ოცნებას ხმა მივეცი, ჩემი შვილიშვილი იქ არ უნდა მისულიყო სტადიონზე თურმეც, რადგან მაგენის გაკეთებული იყო ის სტადიონი. აქ ბებიამისი მოვიდა, იყო ცუდად. მე გავყევი სახში და ბაჩამ თვითონ თქვა, რომ მე მცემა ამბავშვა. მცემა ანუ დათომ ჟავანაძე მეცხრე კლასის მოსწავლე მო თვითონ დედა ბრალს ამას. ხო. დირექტორის შვილია. რეაგირება მოახდინა იმაზე, რომ აი ვიზეც არის საუბარი, იმ ბავშვმა შეაგინა პრეზიდენტის მეუღლეს. ეს იყო გამიგე ფაქტი. ანუ ბავშვი სულაც აპირებს პროგრამას. ახლა რომ რა ვქნა, თაბა ჩემი ეს იამბოს, ის იამბოს და რომ დავუჭედო. მე საქმის გაჩივას გამულად არ წავიწყე. მაგ ბავშვმა, აჩვი ჩახუნაშვილმა შეაგინა პრეზიდენტის მეუღლეს. ეს გამოს მომწია კონფლიქტი. ეხა სტადიონზე შეიძლება იყოს რაღაც შეგავათებული, მაგრამ ეს არანაირი რაღაც არ არის შესაძლებელი და მე კონფლიქტი. მე სამგაოთი, როდესაც გამოვიდა, აუდიოდი ეცეუთ ოთახში, ჩვენ ოთახში, ბიოლოგიის ოთახში ვიყავით მანამდე, გაკვეთილი ქონდა. როდესაც ავდიოდით, გვერდი ამერა და უკვე მომპარა და ჩამარტყა ზურგში. შემდეგ ოთახში გაშემოვარდა, დამცხო იქ მერხები გადააბრუნა. სკამი მესროლა, მაგრამ უთხარი, მე ვუთხარი მასწავლებელთან წავალ და მასწავლებელს ეტყვა, მაგრამ არაო ვინც წავიდეს მასწავლებელთან და უთხრასო და გინაზედ რომ არ წახვიდეო, კარგი მე ვუთხარი, წამოვედი ქვევით, კი უთხარი მასწავლებელს მანამდე გაგავთილზე, მაგრამ მე ვერ ვეტყვია ვერაფერს.